გუშინ თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში, როგორც ჩვენ უკვე დავაანონსეთ, ჩაიარა, როგორც ხვდები, ანშლაგით სტეფანეს მორიგმა კონცერტმა. მას ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი მოთხოვნაა და ძალიან პოპულარულია მისი ჰიტები. გუშინდელი საღამო ერთგვარი შემაჯამებელი კონცერტი იყო მისი 20-წლიანი კარიერის. სტეფანესთან ერთად წარდგნენ მსმენელის წინაშე ქეთათო, ერეკლე დეისაძე, მაია კაჭკაჭიშვილი, მაია დარსმელიძე და ნახოთ, ქეთევან ბუდაღაშვილი მოგუყვება, როგორც ჩაიარა ამ ღირა თუ არა და აცეკვა თუ არა ამჯერადაც პუბლიკა სტეფანემ თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში. კონცერტამდე ნერვიულობ ძალიან, ალბათ როგორც ყველა. სვედელს ელოდება, ჩემგან ყველანაირად მაქსიმალური რაც შემიძლია რომ გავაკეთოთ, დარჩენი იმედი მაქვს რომ პოზიტიური და კარგი გაწყობა იქნება მთელი კონცერტის გამო. კონცერტის დღეს არასოდეს არ ჭამს საჭმელს. ამ სულ დაკვირვა. ჰაერში. დიდი მადლობა. თავის მაყურებელს რომ ძალიან აქტუალურია, იმსიტველია, მოთხოვნადია. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს განაპირობებს მისი საოცარი გემოვნება და ძალიან უჭირავს მუსიკას. სტეფანე არის უნიჭიერესი, აქვს ფანტასტიკური გემოვნება, ყოველთვის იცის რა უნდა ჩაწეროს, რა უნდა დაწეროს, რომ მოეწონოს ხალხს. ქართულ სცენაზე დგას ადამიანი, რომელიც ვითარდება, რომელიც თანამედროვე ჟღერადობას ან რაღაც ახალ ელემენტებს ყოველთვის ელემენტებით აჯერებს თავის მუსიკას. სტეფანეს აქ ერთი ძალიან მაგარი თვისება, სიმღერები რომლებიც ჩვენ ვიცით, ის თავისად აქცევს. მას აქვს ძალიან კარგი გემოვნება და კარგი სელექციონერია მუსიკოსების, რომლებიც სცენაზეა დღეს განთავსებული. მე და შენ თოვლი გზა სადგაქრა, მე აღარა მაქვს ორი და მინა. ეს არის კონკრეტული მოგონება რაღაც თავგადასავალთან დაკავშირებული, ყველასთვის საყვარელი მომღერალი. იზრდება კონცერტიდან კონცერტამდე, ამიტომ დიდი შემოვნებით მოვედი და მართლა ძალიან მაგარი კონცერტია. ბექ ვოკალში ეკო. Come on!
საერთოდ მე მგონი შევძელი, არ ვიცი, გადაიღეთ ემოციები, ხე ძალიან დაღლილი ვარ, დიდი ბოდიში, დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ. ყველანი ძალიან მიყვარხართ, დიდი მადლობა.